სახელმწიფო უნივერსიტეტში განთავსებული მეცნიერო თანამშრომლობა და ეს არის კვლევებში მონაწილეობა. ძალიან ბევრი და მრავალხრივი თანამშრომლობა არის დაგმილი ვოლტერგის ინსტიტუტსა და ჩვენ სტუდენტობა შორის. არა მხოლოდ სტუდენტები, არამედ პროფესორები კვლევარების მიღებენ მონაწილეობას ერთობლივ სამეცნიერო კვლევაში. სტუდენტებს ექნებათ საშუალება, რომ თანამედროვე ლაბორატორიაში, ეს გახლავთ მე-13 დონის ლაბორატორია, მიიღონ მონაწილეობა თანამედროვე კვლევაში და იმედი არის, რომ სამეცნიერო, ესე ვთქვათ, რეზულტატი ამ კვლევებისა ძალიან სწრაფად გამოჩნდება და ჩვენ გვეყოლება ძალიან კვალიფიციური სტუდენტობა და ჩვენს პროფესორებს მიესმათ საშუალება, რომ თანამედროვე პირობებში იმუშაონ. Today marks the start of ტრადიციას მაგრძელებს და ვუღებთ კარს სტუდენტებს. ვოლტერიდის ინსტიტუტი ძირითადად მოწოდებულია ამისთვის, რომ ჩართოს სტუდენტები კვლევით პროცესში. ეს თანამშრომლობს ამ მემორანდუმის ფარგლებში სამდეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის თესევის სტუდენტებს. საშუალება ექნებათ, რომ ვოლტერიდის ინსტიტუტში გააკეთონ კვლევები, სამეცნიერო ნაშრომები და მიიღონ მონაწილეობა უახლეს კვლევებში სამეცნიერო დღეს ჩვენს ერთ-ერთ პარტნიორ უნივერსიტეტში, თესეუში, მოვაწერეთ ხალი მემორანდუმს ვოლტერიდის ინსტიტუტთან, რომლის ფარგლებშიც სან-დიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს, რომლებიც თესეუში სწავლობენ ქიმია-ბიოქიმიის ფაკულტეტზე, შესაძლებლობა ექნებათ ამ უახლეს ლაბორატორიაში გაიარონ სტაჟირება, წამყვან სპეციალისტებთან, წამყვან კვლევარებთან ერთად ქონდეთ შესაძლებლობა, რომ იმუშაოთ სამეცნიერო კვლევებზე, თქვენ ახლა იმყოფებით ერთ-ერთ ლაბორატორიაში, რომელიც უახლესი ტექნოლოგიებით აღიჭურვა სან-დიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის პროგრამის ფარგლებში. ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის გარემონტება, რაც ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი მთავარი მიზანია, მაგრამ ვერაფერს თქვენ წინ ვერ წავალთ, თუ ინფრასტრუქტურის გარდა კიდევ ახალგაზრდებით და ახალგაზრდა მკვლევარებით არ გამოუზარდეთ და